მიუხედავად იმისა, რომ CFT სქემის ფარგლებში სიმძლავრის აუქციონში გამარჯვებული კომპანიები გამოვლენილია, ჯერ კიდევ ღიაა საკითხი, როგორ გაგრძელდება კერძო სექტორსა და მთავრობას შორის თანამშრომლობა ენერგეტიკული ბირჟის გახსნის ერთი წლით გადავადების შემთხვევაში, რადგან CFT მექანიზმი მიმული უნდა იყოს სწორედ საბაზრო ფასზე. კანონმდებლობაში პირდაპირ წერია, რომ CFT მექანიზმი, როგორც უკვე გავხსნით, მიმული უნდა იყოს საბაზრო ფასზე, თუმცა რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ენერგეტიკული ბირჟა არ იქნება გაშვებული, ეს არც კანონმდებლობაში წერია და არც რომელიმე შეხვედრაზე უთქვამთ ბიზნესისთვის. არაოფიციალური პასუხი არის ის, რომ სანამ სადგურები ექსპლუატაციაში შევა, ბირჟაზე ვაჭრობა დაიწყება. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი რამდენიმე ვარიანტზე საუბრობს. ლევან ვებხაძის განცხადებით, მთავრობას ან კლასიკური PPA მექანიზმის დაბრუნება მოუწევს, რაზეც აუცილებლად დასჭირდება საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მოლაპარაკებები, რადგან სწორედ IMF-ის მოთხოვნით მთავრობამ 2017 წლიდან უარი თქვა კონტრაქტებში ამ მექანიზმის გამოყენებაზე, ან ალტერნატივაა ESCO-ს მიერ დადებული საშუალო ფასის გათვალისწინება. თუმცა ამ ეტაპზე არც ერთ ალტერნატივაზე ეკონომიკის სამინისტრო კერძო სექტორის წარმომადგენლებთან არ საუბრობს. Ერთი ღია საკითხი რჩება, ეს არის აუქციონები, სიმძლავრის აუქციონები, რომელიც მიმული არის სწორედ ბირჟაზე გენერირებულ ფასთან, და თუ ფასი არ გვექნება, შესაბამისად აუქციონებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები რჩება. Ეს არის CFD-ს მექანიზმი, რაც იცით, რომ უკვე ასე ვთქვათ მიღებული ნორმატიული აქტია. Ამ ნაწილში ალბათ მოსაფიქრებელია, როგორ უნდა მოხდეს, მანამ სანამ ბირჟა გაიხსნება, ეს იქნება 1 წელიწადში, 2 წელიწადში, თუ როცა იქნება, იმ პერიოდში სანამ გაიხსნება, როგორ მოხდეს ინვესტორების პოზიციების ასე ვთქვათ დაზღვევა. ერთ-ერთი ბენჩმარკი ახლა ჩვენ გვაქვს ESCO-ს მიერ გამოცხადებული თვის ბოლოს ფასი. თუმცა სტანდარტი ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ იქ არის სიმძლავრის ნაწილში ვაჭრობა, აქ არის თვის ჭრილში თვის ბოლოს ვაჭრობა. ალბათ ესეც ერთ-ერთი მექანიზმი შეიძლება იყოს. Ამ პროცესებს თავად ანალიტიკურ ორგანიზაციებში აფასებენ, მაგალითად გალტენ თაგარტის უფროსი მკვლევარი მარიამ ჩახვაშვილი აცხადებს, რომ ყველა ინვესტორი მოითხოვს უშუალოდ ხელშეკრულებაში იმის ჩაწერას, თუ ბაზარი არ იქნება გაშვებული საკონტრაქტო ფასი ESCO-ს ფასს მიებას. მისი თქმით, ეკონომიკის სამინისტროს აუქციონში გამარჯვებულ კომპანიებთან ხელშეკრულებებში ახალი მუხლის დამატება აუცილებლად მოუწევს, სადაც ეწერება რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ბირჟა არ გაეშვება. დობა ამ ბაზრის მიმართ იმდანაც დაბალია, რომ ეს კითხვა, რომ ერთი წლის თავზე მაინც გაიხსნება ან გაიხსნება, ანუ რეალურად ისე შეიძლება ეს სადგურები აშენდნენ და შევიდნენ ექსპლუატაციაში, რომ ისევ არ ქონდეს ბაზარი. ამიტომ ჩდება კითხვა, რომ ეს CFD რაზე იქნება მიმული. რამე თუ ეს არის სახელმწიფო ვალდებულება, ალბათ კონტრაქტებში მოუწევს სახელმწიფო იმის გაწერა, რაზე იქნება მიმული თუ არა საბაზრო ფასი. ეხლაც ხო, ანუ წინა აუქციონის გამარჯვებულებსაც ხელშეკრულება არ აქვთ გაფორმებული. მე რო ინვესტორი ვიყავ, მოვითხოვდი სახელმწიფოსგან, რომ ამავე ხელშეკრულებაში გამიფორმონ მუხლი, სადაც ეწერება, რომ თუ არ გაეშვა ბაზარი, მიაბავენ ESCO-ს საშუალო ფასს. თემაზე დღეს მედიასთან კომენტარი არ გააკეთა ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ რომეუ მიქაუტაძემ, რომელსაც სწორედ ენერგეტიკის მიმართულება აბარია, თუმცა თქვა, რომ უახლოეს პერიოდში ცვლილებები შევა მთავრობის დადგენილებაში და CFD კონტრაქტის ფასებად ESCO-ს საბალანსო ბაზრის ფასთ წარმოქმნა იქნება აღებული. ენერგეტიკულ ბირჟაზე ელექტროენერგიით ვაჭრობა უკვე მეექვსედ, ამჯერად ერთი წლით 2024 წლის ივლისამდე გადავადდა. როგორც სემეკის თავმჯდომარე აცხადებს, სისტემა ასამუშავებლად მზად არის და საცდელი ვაჭრობები ბირჟაზე გაგრძელდება.